დღეს გადაცემა შინახავთ. ე, დიდი აბა. ე, დიდი რა, დიდი ვინახა, დიდი რა. ერა მომიცმენა, ძმაო, გოინც ვის უწერ, შენ რატო დამიწერე, გოინ? იმი დაგა ჩემი ქოვენი შეფოთოზე, ძმაო, მოწყენილი სმაილი, რატო და? მოდი გენასოვე, მოდი გოგი, მოდი. მოდი ჯირიმე შენი რა. ამაში გამოვაკეთე. გამოვაკეთე. ამაში გამოვაკეთე. გინოცავ, გინოცავ. მოდი ამარა გილოცავ ეს კიტრი შენ. გილოცავ, გილოცავ. მოდი გენაცვალე. მოდი. აბა. აი. შევალ ბახმილვე. შეპდელვა. ო, ბაშმელე. ეშალა დიდი. აკეთე 4 მზეც უკავ და 100 მზეც და დატოვეთ. ერთი რა სიცხეა დედიწი რაც. მოდი. შეგელეთ, გეხოთო შენ. რა? აკე რა იცოდ? შეგა ხა ჰოროსკოპი დიდმა? აუ მე რა ვარი სიფასკო ჰოროსკოპით? აი ორი რაღაცა რო არის რა და აქეთ და აქეთ დირები როდევს რა ალუმინის თეფშებზე აი ეგوار. სასწორი შეჭი. აი ხო ზუსტად ეგوار. ზოგჭკვიანი ხო ძინა ძალიან მაგიტო შენ. აი ინებე ჩამპანიურ და თქვენი ანგარიში.